საქართველოში სამოსი ოდითგან იყო ეროვნულობის ერთ-ერთი მთავარი გამომხატველი. ის უსიტყვოდ გვიამბობს ჩვენი ქვეყნის ისტორიას. დაკვირვებულ თვალს სამოსში ბევრი რამის დანახვა და ამოცნობა შეუძლია. მის ფერებში, ხაზებში, ორნამენტებსა და დეტალებში იკითხება ადამიანის წარმომავლობა და საქმიანობაც კი. ქართული სამოსი და სამკაული ერთი დიდი მთლიანობა. ეს ჰარმონიული კავშირი ზუსტად გადმოსცემს ქართულ სულსა და გენს. ქართულ ტრადიციულ სამოსში ნათლად ჩანს ჩვენი ქვეყნის იდენტობა. ის არ არის უბრალოდ ტანსაცმელი. ის ჩვენთვის ჩვენივე თავია, ჩვენი ამბავი და ჩვენი ხასიათია. ის ისეთივე მრავალფეროვანია, როგორც თავად საქართველო. ტრადიციული ჩოხა და სხვა სამოსი აცოცხლებს წარსულს და ქმნის მომავალს. ეს არის ჩვენი კულტურის ცოცხალი მემკვიდრეობა. ეს ვართ ჩვენ.